აბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ დედოფლის წყაროს საათს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის დედოფლის წყაროს მეოთხე სამმართველოს მესაზღვრე 23 წლის ხუჩა ქოქუაშვილი კიკბოქსინგში მსოფლიო ჩემპიონი გახდა. მსოფლიო ჩემპიონატი თურქეთის ქალაქ ანტალიაში გაიმართა. ქართველი მესაზღვრე დედოფლის წყაროს სპორტულ გუნდ ჩემპიონის სახელით მონაწილეობდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მსოფლიო ჩემპიონს თბილისის აეროპორტში საზეიმო დახვედრა მოუწყო. მოგვიანებით კი მინისტრმა ხუჩა ქოქუაშვილი პირადად მიიღო. ექსკლუზიური რეპორტაჟი თურქეთიდან. Команде по кикбоксингу, которая зрелищно выступила на чемпионате мира. Для меня, как для человека, работающего в этом направлении, очень приятно было смотреть зрелищные бои. И бои были одни из самых лучших боев, которые все бои прошли в нокаут. Это огромный вклад именно в развитие кикбоксинга. Не только в стране, но и, наверное, самое главное, в мире. Грузинская республика на сегодняшний день поднимается. И не просто поднимается, а именно в спорте. Хотелось бы видеть ее всегда на пьедестале, вот в таком зрелищном бою, который сегодня происходит у нас. Я благодарю руководство, благодарю тренера, благодарю спортсмена, которые показали восхищающие бои, на которые можно смотреть и восхищаться проведением вот этих спортивных мероприятий. Огромная благодарность всем руководителям, которые отправили и которые внесли огромный вклад в развитие кикбоксинга в Грузии. Спасибо большое. Говорим, что у нас в Украине очень много грузинов. И грузинская команда, это не команда, а один спортсмен приехал. И он достойно выступил, завоевал первое место. И всех нахуй получил, снова здесь. Это очень приятно. Поэтому хотелось бы, чтобы руководство Грузии обратило внимание на это и присылало, у вас действительно бойцы есть хорошие. Мы выставляем за Украину, уже выставляем ваших бойцов. Но у нас таких есть бойцов, мы выставляем за Украину, выступаем. А мы могли бы даже их за Грузию выставлять. Говорим, что у нас в Украине очень много грузинов. И грузинская команда, это период. Чавтарда в Сухлю Чемпионате Анталия, сейчас мы видим на Цилеуга, и к Чавтаре от Хибзула, Салин Тадзабули. Мой повод от Хибзула Шига Марджуба, так как в Сухлю Чемпионе Ягухтинева в Фурисоцнева, а Сахлю Симиза Смивапси,
ან მინდა მიულოცოს ჩემი გამარჯვება თელს საქართველოს. თელს საქართველოს ულოცავ დიდ გამარჯვებას მსოფლიო ჩემპიონატზე კიკბოქსინგში, რომელიც ჩატარდა ქალაქ ანტალიაში. ეს ჩემპიონატი იყო საკმაოდ წარმატებული, მონაწილეობდა 10 ქვეყანაზე მეტი. Да, амдит форумзе, спортивный форумзе, საქართველოს დიდი გამარჯვება მოიპოვა ქოქოშვილის სახით. ხვიჩა ქოქოშვილმა 86 კილოგრამ კატეგორიაში მოიგო 4 ორთაბრძოლა, მათ შორის 3 ნოკაუტით და ჩემპიონის ტიტულთან ერთად გადმოსცეს საუკეთესო მებრძოლის ასე თქვა ტიტული სიგელის სახით. ჩინეგან საქმეთა მინისტრი ალექსანდრე ჭიკაიძე ხვიჩა ქოქოაშვილს შეხვდა. მინისტრმა ხვიჩა ქოქოაშვილს მსოფლიო ჩემპიონატის ტიტულის მოპოვება მიულოცა და პირველი ხარისხის მედლით განსაკუთრებული დამსახურებისთვის დააჯილდოვა. მესაზღვრე ჩემპიონმა მინისტრის განასევე ფულადი პრემია მიიღო. ის დედოფლის წყაროს სამმართველოს მესაზღვრე ხვიჩა ქოქოაშვილი კიკბოქსინგში მსოფლიო ჩემპიონი 7 დეკემბერს გახდა. სხვათაშორის დედოფლის წყაროს სპორტსმენებს უკვე 12 წელია მსოფლიო ჩემპიონის ტიტული აღარ დაუსაკუთრებიათ. ხვიჩა ქოქოაშვილი ჩემპიონატზე გამგზავრებამდე სწორედ ობიექტივის სტუდიის სტუმარი იყო, ასე რომ მაყურებელი მას ამ წარმატების მიღწევამდეც ექსკლუზიურად სწორედ ჩვენი ეთერიდან იცნობს. ჩვენი გადაცემის სტუმარია დედოფლის წყაროს კულტურისა და სპორტის ცენტრის ხელმძღვანელი ნინო ბახუტაშვილი. ქალბატონ ნინო, საღამომშვიდობისა. რამდენად მნიშვნელოვანია ეს წარმატება დედოფლის წყაროს ის ზოგადად საქართველოსთვის? რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია ეს წარმატება და კიდევ ის, რომ ჩვენ ვართ უშუალო მონაწილეები ამ წარმატებაში. მე ფინანსურ თანადგომას გულისხმობ, ბატონ ირაკლი შოლაშვილი და ჩვენი ორგანიზაცია კოჩი დაუტკა, ფაქტორად ჩვენ დავაფინანსეთ ეს და ძალიან სწორად მოახერხეთ ეს ყველაფერი. მე ვულოცავ ამ პიროვნებას. ბატონი თამაზი ყარაგოზაშვილი არის ჩვენი კულტურისა და სპორტის ცენტრის თანამშრომელი, ის იყო მისი მწვრთნელი და პირადად მას ვულოცავ. მას ჰქონდა სხვა წლებშიც ძალიან ისეთი კარგი წარმატებები, მაგალითად 2000 წელში ყავდა გიორგი ციკლაური, 2001 წელს იყო ელენე ბოლაშვილი და აი ამ პირველი ქართველი მოკრივე გოგონა. დიახ, მოკრივე გოგონა და აი 12 წლის განმავლობაში ნამდვილად არ ყოფილა და წელს 2013 წელს ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვულოცავ ამ ადამიანებს ორივეს, მსმელსაც და მოსწავლესაც და განსაკუთრებით რომ ჩვენი ორგანიზაციის წევრები არიან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე კიდევ ერთხელ ვულოცავ, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი, ჩვენ გჭირდება უფრო მეტი მსოფლიო ჩემპიონები რომ გავზარდოთ, უფრო საინტერესო და კარგად განვითარეს ბაზაც. ძალიან რთულ პირობებში უწევს ბატონ თამას ახალგაზრდების აღს და მას ძალიან ბევრი მოსწავლეები ყავს და იმედია მომავალი წლიდან ჩვენ ალბათ უფრო გამოვასწორებთ ამ მიმართულებით ჩვენი გამგეობა, ჩვენი ქვეყანას დაგვიშვებით სამინისტრო, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ხშირად საუბრობენ რომ დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის კულტურისა და სპორტის ცენტრის მსოფლიო ჩემპიონატზე გამგზავრება ამ დრომდე არ დაუფინანსებია. მართლაც პირველი შემთხვევა, როცა გამგზავრებაში ფინანსური დახმარება შეიტანეთ თუ აზრიც მომხდარა? იგით რა, ახლა ჩემი ერთწლიანი აქ მუშაობის პრაქტიკის პრაქტიკას თუ გადავხედავთ, არა, პირველად მოხდა ნამდვილად. წინა წლებში აი 12 წლიანი წყვეტა იყო ნამდვილად, აი დაახლოებით 1-5 წლის წინ იყო კი დაფინანსება, აი მაგაც ირანში გააგზავნეს, ოღონდ იქ მსოფლიო ჩემპიონი ვერ გახდა და აი ამდენი წლის მერე არა ნამდვილად ფინანსების სიმცირეს ასახავთ. მაგრამ დედოფლის წყაროში არის პოტენციალი რომ წარმატებებს. კი, აუცილებლად მომავალი წლიდან უფრო ჩვენ სხვანაირად დავგეგმავთ აი ამ ახალ ბიუჯეტს და უფრო მეტი შანსი ექნებათ, რა თქმა უნდა. ჩვენ გვაქვს ამის პოტენციალი ნამდვილად.